მოგესალმებით, გიბრუნებით 2 აპრილის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 999 წელს აურიაკის გერბერტი სილვესტერ მეორე აირჩიეს საფრანგეთის პირველ პაპად. 1513 წელს პირველმა ხუან პონსი დე ლეონმა აღმოაჩინა ფლორიდა. 1521 წელს ალბერტ აინშტაინმა ნიუ-იორკში დაიწყო ლექციების ჩატარება თავის ფარდობითობის თეორიაზე. 1954 წელს გამოცხადდა დისნეილენდის აშენების პირველი გეგმები. 2004 წელს ნატოში მიიღეს ახალი წევრები: ბულგარეთი, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა, რუმინეთი, სლოვაკეთი და სლოვენია. 1995 წლის 2 აპრილს დაიბადა ცნობილი ქართველი პოეტი და მწერალი ტიციან ტაბიძე. 1972 წელს გარდაიცვალა სემიონ მოზე, რომელიც ყოველთვის ნაცნობი დიდი ამერიკელი გამომგონებელი იყო, ხოლო 1983 წელს გარდაიცვალა ცნობილი ქართველი პოეტი გრიგოლ ორბელიანი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.